მოგესალმებით, რამდენი მეტყეა, ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის ნინო წმინდის შტაბის წევრებზე მიმდინარეობდა ზეწოლა, რათა ნინო წმინდაში პარტიული სია განულებულიყო. Მინდა გასაცნობოთ, რომ ეს ოპერაცია წარმატებით დასრულდა, ანუ ჩვენი კოალიცია ნინო წმინდაში არჩევნებში მონაწილეობას ვეღარ მიიღებს. Არჩილ ოპერაციას სათავეში ედგა ყველასთვის ცნობილი ენზელ კოიანი, რომელიც 9 წლის მანძილზე სწორედ ნაციონალურ მოძრაობას ამარაგებდა საარჩევნო ხმებით. Ხოლო ბოლო ორი წელიწადია უკვე ქართული ოცნების სამსახურშია. Როგორც ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელმა კახი კალაძემ განაცხადა, მათ ნაციონალური მოძრაობის წევრები თავიანთ შტაბში არ აქვთ. ფაქტების აბსოლუტურად სხვა სიმტკიცებია. Როგორც ნინო წმინდის შტაბს ხელმძღვანელობს ენზელ კოიანი, ასევე სხვადასხვა რაიონებში ქართული ოცნების შტაბის სავსეა სხვადასხვა ენზელებით, რაც გამოწვეულია იმით, რომ სწორედ ქართულმა ოცნებამ და ნაციონალურმა მოძრაობამ ამა თუ რაიონებში გაიყო ხმები, ვინდა ვივარაუდოთ, რომ სწორედ ქართული ოცნების საარჩევნო შტაბს ხელმძღვანელობს ენზელ კალაძე. Მინდა დაგარწმუნოთ, რომ ჩვენი ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის ხელისუფლებაში მოსვლისთანავე საქართველოში ენზელების დრო დასრულდება.